გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ მივდივართ როგორც იქნა ჩემი ახალი ტელეფონის საყიდვად და წამოდით ჩემთან ერთად და თან წესით რაღაცები კიდე უნდა ვიყიდოთ, რამე მომეწონა და ვეცდები რომ ყველაფერი განახოთ. დღეს ველოდებით სტუმრებს საღამოს აქ დაინთება ცეცხლი და თუ ვიდეო ძალიან არ გამეწელა, მაგასაც განახებთ, მაგრამ ავახსენებთ. ახლა დაგენახებით რამაცვია და უკვე დრო რო გავიდეთ, ეს იმედია თმის ხურხუნი არის მისთვის მიკროფონში. ხაზი გავუსვათ იმ ყველაფერს, რატომაც არ მაქვს, იმიტომ რომ საქართველოდან რომ მოვდიოდი, არაფერი არ წამომიღე იმის იმედად, რომ აქ ვიყიდიდი და როგორც ხდება ხოლმე, არაფერი არ მომწონს და ჯერ მხოლოდ ორი ლუქი მაქვს ნაყიდი? ორი ლუქი ვიყიდე მხოლოდ და ეს შარვალი წამოვიღე თბილისიდან. ახლა განახებთ ძალიან საყვარელ ველოსიპედს, რითიც ვაპირებ, რომ აი ხვალ გავიდე გარეთ და ვიარო. ნახეთ რა ლამაზია. და გადავიღებ ვიდეოს. წესით. მოვედით ველში. მოვედით ველში და ეხლა რაღაცებს დავათვალიერებთ და მერე გადავალთ iPhone-ის მაღაზიაში. ტრადიციულად ჯერ მაინც ტანსაცმელები და მერე დანარჩენი, ამიტომ იმედია რომ დღეს მაინც ვიყიდი ბევრ რამეს. მეგობრებო, ვიყიდე ერთადერთი პალტო თუ მანტო და ეხლა დედაჩემმა მომიყვანა თეფშების მაღაზიაში. მოვედით. იმედია რომ იქნება 16 Pro Max-ი. კაცმა გამოვყო. ფერი მაქვს გადაწყვეტილი თეთრი და ეხლა მაინც კარგად ვნახო. ახლა ვდგავართ რიგში. ველოდებით ჩვენ რიგს და იმედია რომ ის ტელეფონი იქნება და ექნებოთ რომელიც მინდა. ნახე. გრექეტე დომინანტ ბატა. მეგობრებო, ძალიან ტყუილად ველოდეთ ნახევარ საათზე მეტი. ვერ ვიყიდეთ, იმიტომ რომ არ ქონდათ, არც თეთრი არ ქონდათ, არც 512 გიგაბაიტიანი თუ რაღაც მოკლედ პატარა გიგაბაიტიანები ქონდათ. ეხლა მივდივართ მეორე iPhone-ის მაღაზიაში და თუ მანდაც არ იქნება, უნდა გამოვიწერო და ჩამოვა ერთ კვირაში. და ერთ კვირაში მე მგონი საქართველოში მოვდივარ. მადლობა ძალიან. მოვედით ახლა მეორეგან და საერთოდ რიგიც არ იყო. და ტელეფონიც არის ზუსტად ისეთი, როგორიც მე მინდა. ესე. მოტეხილი ფრჩხილი როგორ უხდება. და ეხლა ვიყიდი და თუ არ დამეზარა unboxing-საც გადავიღებ. Lo va a terminar mi compañera de poner. ვიყიდე. მაგრამ არა, კი ძალიან კარგია ახალი ტელეფონი, მაგრამ აშკარად ეს სხვები რო ყიდულობენ ხოლმე, მაშინ უფრო კარგია, მაგრამ ეხაც წავა. მოვედით სახლში, ხა თვითონაც დღეს აწყობს. მამა და გიო წვაც წვავენ და ეხა განახებთ და ვლოგს დავამთავრებთ აქ, იმიტომ რომ ძალიან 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 მშიმა. წვაც და სტეიკს. კარგად!.